მოგესალმებით, მე ერთხელ უკვე მივიღე მონაწილეობა Ice Bucket Challenge-ში, გადავისხი წყალი გადაცემაში, მაგრამ მინდა გითხრათ, რომ ეს არ იყო არავის გამოწვევა, ეს მოხდა ჩემი სურვილით. ამის შემდეგ გამომიწვია რამდენიმე მეგობარმა და ახლა მინდა მათ გამოვეხმაურო, შესაბამისად ზალიკო სულაკაური, ჩემი მეგობარი და ჩემი Facebook მეგობარი ანი ორლოვსკაია. მე რა თქმა უნდა ვღებულობ თქვენს გამოწვევას. მინდა გითხრათ, რომ აუცილებლად მე გადავრიცხე უკვე ფული WeHelp ჯიზე. აუცილებლად ვინც მიიღებთ შემდეგ უკვე ჩემს გამოწვევას, ვთხოვთ, რომ არა მხოლოდ გადაისხათ თავზე წყალი, არამედ გადარიცხოთ შეძლებისდაგვარად თანხა WeHelp ჯიზე. დავეხმაროთ ადამიანებს, რომლებსაც ჩვენი დახმარება სჭირდებათ. მე ვიწვევ არა ვინმე კონკრეტულ ადამიანს, რადგან უკვე ძალიან ბევრი ადამიანია გამოწვეული და არ ვიცი ვიღა შეიძლება გამოვიწვიო. ვიწვევ არა რომელიმე კონკრეტულ ადამიანს, არამედ ყველა იმ ადამიანს, ვისაც ჯერა, რომ ჩვენი კალათბურთის ნაკრები, ჩვენი ეროვნული ნაკრები კალათბურთში გავა ევროპის ჩემპიონატზე და ყველა იმ ადამიანს, ვინც ხვალ მოდის სპორტის სასახლეში. შეძლებისდაგვარად, ვისაც გსურთ, შეგიძლიათ გამომეხმაუროთ, დარწმუნებული ვარ, რომ ბევრი იქნებით ასეთი. უაიმე! გაიხარე. ჯა, გამორთე? არ ვიცი როგორ. მომეხ.